მხოლოდ იქ, სადაც საქართველოა და ყველგან იქ პრინციპში, სადაც ინტერნეტია. Მადლობა რომ გვისმენთ, მადლობა რომ გვიყურებთ ეთერშია რადიო დუეტი თაკოსთან ერთად და სურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის მორიგი სტომარი, უსაყვარლესი მომღერალი, უნიჭიერესი მომღერალი, რომლის შემოქმედებაც მე ძალიან ძალიან მიყვარს და ძალიან მიხარია ის რომ დღეს ჩემი გადაცემის სტომარია მეგი გოგიტიძე. Მოგესალმები. Მოგესალმები, თაკო დიდი მადლობა ესეთი წარდგენისთვის. Მიესალმები მსმენელს, რომელიც ახლა ჩვენ გვისმენს. Და მეც ყოველთვის მიხარია შენს ეთერში მოსვლა. Მადლობა, მადლობა და ესე იგი ნახე თუ არა ეს შენი ახალი სიმღერა, ანუ სატელევიზიო პრემიერა შედგა თუ არა, იმდენად მომეწონა, რომ აი ძალიან დიდი სურვილი გამიჩნდა იმისა, რომ რაც შეიძლება მალევე დაპრემიერებულიყო ჩვენს ტალღაზე. ძალიან მიხარია. შენს კი ბევრი სიახლეებია, მე კი მე როგორც ვიცი და მოდი ახლა დავიწყო და ვისაუბროთ აი ამ სიახლეებზე, იმიტომ რომ შენ რომ ახალ წლამდე იყავი ჩვენთან სტუმრა, ჩემს გადაცემაში ჩვენ ვისაუბრეთ რამოდენიმე კონცერტი საქართველოს ფარგლებს მიღმა იყო დაგეგმილი ეს კონცერტი. Am concertem a chaiares, nachetes qualoferi Instagram ze shens gverdze da ai upro rom mouqvetsavit ra ra rogor iqo da shemde upro samologetmot da i batono esegi tkentan rotsa viqavi etershi periodistvis dagegmili iqo moskovshi moskovshi ramodenime konserti რომლებმა ძალიან კარგად ჩაიარა, იმიტომ რომ ყოველ შემთხვევაში იქ არისო ეს აკრძალვები, ნუ იმ სიმძაფრით როგორც აქ არის. ეხლაც არ არის ხო იქ? ეხლაც არ არის, ეხლაც არ არის. რეგულაციები თვად ესე გამკაცრებული, ხო? კი ბატონო, და რა ვიცი, მეთქო რომ სრული ანშლაგით. Ара, ხალხი აი საოცრად გისმენს, ყვება, გათაყვანებს, აი როგორ დაიმსახურე ეს სიყვარული. ვიცი აი არ ვიცი, ამაზე არასდროს არ ვფიქრობ, არ მიფიქრე. ეს რაღაცა ალბათ თავის დაუნებურად ხდება. მე ვფიქრობ გულწრფელობა, გულწრფელობის ამბავია ეს. მე ეს მიჭირს ახლა ამაზე ლაპარაკი, რა რაღაც ჩემთავზე ლაპარაკი. ყოველთვის მიჭirdა და ეხლაც გამიჭirdება ბუნებრივია, იმიტომ რომ რაღაცნაირად მაინც ჩემი სიტყვები ჩემს სიტყვებად დარჩება და აქთან გამდინარე ყოველთვის ჯობია რომ ამ ყველაფერს დაასწროს ხალხის რეაქციებმა. მიუხედავად იმისა რომ ვერ ვიტყვი რომ ზოგადად თლიანად ხალხის რეაქციებზე ან აზრებზე ვარ დამოკიდებული, აქთან გამომდინარე რომ ძალიან რთულია მე მგონი ცხოვრო ბევრი ადამიანის აზრით და არ ვიცი ეს რაღაცნაირად ყველაფერი მიდის ისე ალბათ როგორც უნდა მიდიოდეს. მაგობა ღმერთს ყველაფრისთვის. ერთი სიტყვით ყველა კონცერტმა, ყველა ჩემმა გამოსვლამ ანშლაგით ჩაიარა. თუ არა სატელევიზიო, თუ როგორც იყო, ჩაიარა ანშლაგით, ასევე წლის საუკეთესო მუსიკოსი აღმოჩენა გავხდი. იმავე ქვეყანაში სადაც კონცერტები მქონდა. Да, ну, всё, полный каргат ერთი სიტყვით. А, да, ай, გამორჩეოდ, რომელი სიმღერა უყვართ იქ. Схваташ уж себе, რუსეთში. Ну, ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ გიждებიან, ай, მაგალითად, ну, ალბათ ყავილების ქვეყანასაც შეიძლება. ყავილების ქვეყანა იმდენად შეიძლება ითქვას არა, რამდენადაც მაგალითად ნუგეშენია, რამდენადაც სიმღერა ვიცი და ყალე, რამდენადაც მაგალითად სიმღერა ადამიანი, რომელიც აბსოლუტურად არა ქართულ ენაზე მოსაუბრე ადამიანებმა შეიძლება ითქვას ზეპირად იციან. Და რასთორი შენია ეს ყველაფერი? მე თანამედროულად რუსულ ენაზე ვსმღერი. აქედან გამომდინარე აქვთ მათ რაღაც ეს რუსული კიდე რამოდენიმე სიმღერა მათ საყვარელი ჩემს. ანუ ტექსტების ავტორი რუსულ ენაზე ჩვენ ხარ ხო შენივე სიმღერების? ერთად შემთხვევაში მე ვარ იქედან გამომდინარე რომ მირჩევნი გამართულად რო ლაპარაკობ ამ ენაზე, მაგრამ როგორ არა გამართულად ლაპარაკობ, როცა ანონსებ ხოლმე კონცერტებს და მსგავსი რაღაცა გამოსვლები გაქვს ხოლმე. კი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ისე გამართულად ვერ ამ ის რა რაღაცნაირად ну, სრული შეფასება რომ მიიცეთ, მიიცეთ ამ ყველაფერს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაც არის ჩემია და რასაც წერისიც ჩემია და ყოველ შემთხვევაში მე მაგ მაყოფილებს მომწონს და მადლობა ღმერთს ხალხსაც მომწონს. ეხლა როდის მივდივართ ისევ და რა კონცერტები არის სამომავლოდ აგებული? მარტის ბოლოს 26-ში რუსეთში მოსკოვში მაგ კონცერტი, 27-ში იაროსლავში, 22-ში პიტერში მაგ კონცერტი, 24-ში ისევ მოსკოვში სოლო კონცერტი. და დანარჩენი ქალაქები, დანარჩენია ქალაქები, მოლაპარაკების ქვეშ არის კიდევ რამოდენიმე კონცერტი ალბათ. ანუ კონტრაქტი გრძელდება ხო ჩვენ წინა სტუმრობისა შენ ისაუბრე კონტრაქტზე? კონტრაქტი გრძელდება 10 წელიწადი. ხო, 10 წელი. ხო, ანუ ესე მოგიწევს ხო ბუნებრივია. ხათ ქედან გამომდინარე მიწევს თქვათ, ну, წავედი ორთოში ჩამოვედი, ისე წავედი, მაგრამ ზირთან ეხა ვიზები საერთოდ არ კეთდება და რაღაცნაირად მოხერხდა ძლივს რა ჩემი ვიზა გაკეთებულიყო. როგორც კი მოგვარდება დალაგდება ეს პრობლემები.
ალბათ უფრო ქსელვადიანი. Და ახლა ის შემდგომი კონცერტებისთვის თუ მუშაობ ახალ პროგრამაზე, იგივე ის რომ შეემატო სიმძულ პროგრამას ახალი სიმღერები. Რა თქმა უნდა, ჯერ მარტო აი ამ ერთი თვის შიგნით 4-5 ახალი სიმღერა დაიწერა. მე კიდე ჩემს კონცერტებზე ძირითადად ძალიან დიდი ნაწილი ეთმობა იმპროვიზაციას, რომელიც ფაქტიურად ადგილზე იწერება. რომელსაც წინასწარ ვერ დაგეგმავ, ხო? არი გეგმება და აქედან გამომდინარე ყოველი კონცერტი განსხვავდება ერთმანეთისაგან. მე გარდა მაგისა, ჩემი მეგობრები, მოცეკვავეები, ეგრისი შოუ არის, სხვაში მოღვაწეობენ, რუსეთში მოღვაწეობენ, ქართული ცეკვის ელემენტები შემატა ჩემს მუსიკას, რომელიც ძალიან საინტერესოა და ერთი სიტყვით სულის გრიგალს იწევს ადამიანებში. Da, nu nahot. Kargi da video klipis gadagebas apireb khomasia. Romol simgherazze. Procesi nu rusuli simghera ikneba es ganzkhovebuli stilis. Kha arvitsi amde ta interesebs es chem. Ano es akhali simghera aris rusuenovani kha. Rakhan kitkhvebs miswa makta. Ratomats ara, ratomats ara. Magra qol shemtkhashi akhali simghera ikneba rusuni romdes viigebt upro klips. მაგრამ მაგამდე გამოუშვი ქართული სიმღერა, რომელიც დღეს მოვიდა. ხო, რომელსაც დღეს დავაპრემიერებ. კი, რომელსაც ქვია მე რომ შემეძა. და აი ამ რუსულ ენოვან სიმღერასაც, რომელსაც კლიპის გადაღება მოხდება, იმედი მაქვს ვიხილავთ ხო საქართველოსში. Ну, ჩემს Instagram გვერდზე იქნება, YouTube-ზე იქნება და ხა არ ამგონია ქართულ ტელევიზიაში სადმე. ეგეთანა გაზა პრემიერა. კარგი და ამ ახალ სიმღერასაც შეხება, როდის დაიწერა ეს სიმღერა? ახალი ქართული სიმღერა დაიწერა სადღაც ასე ალბათ ერთი თვის წინ, მეტრო ძირითადად ჩემი მუსიკა და ჩემი ტექსტები დამოკიდებული არის აბსოლუტურად ჩემს შინაგან განწყობაზე, შეიძლება ითქვას. არის ძალიან ღრმა ტექსტი, შეიძლება ითქვას, და ბევრი რამის წაკითხვა შეუძლია ადამიანს. ბევრი რამ შეუძლია შეიგრძნოს ამ მუსიკით. ტექსტის და მუსიკის ავტორი ვარ მე, არანჟირების ავტორი არის მამუკა ქათამაძე. ბათუმში ჩაიწერა ჩემს მეგობრებთან ეს სიმღერა იასონ ხომლიკის სტუდიაში. და ნუ სატელევიზიო პრემიერა იყო, რადიო პრემიერა, მე ვიხილეს პრემიერა და ერთთან არის და უკვე მე მგონი რომ ძალიან ისეთი კარგი გამოხმაურება, კარგი ნახვები აქვს YouTube-ზე, ან სოციალურ ქსელშიც და მიხარია. სანამ ამ სიმღერას გავაჟღერებთ და დავაპრემიერებთ, შენს ტყუპებზე მინდა კითხო ულამაზესი ბავშვები, მღერიან თუ არა და ხომ არაპირებ თუნდაც შენ შვილებთან ერთად რაღაცა ერთი გარკვეული მუსიკალური ნომერი რომ შესთავაზო შენს გულშემატკივრებს, შენს მეელებს. ნა, ჩემი ბავშვების იგი ისე გვანან ერთმანეთს რომ ყველას გონია. და ძალამაზები არის. ეს ახევარი არის განსხვავება. ანუ სიდონია უფროსი ბავშვი არის 6 წლის და ბარბარე 4-ის ეხახტება 5-ის მარტში. რაც შეეხება მათ მუსიკალურ მონაცემებს, ანუ მე მგონი რაღაცნაირად არ მივეკუთვნები იმ მშობლების კატეგორიას, რომლებიც ფიქრობენ, რომ რახან თვითონ ღერიან ან რახან რაღაც თავის შვილებას აუცილებლად უნდა იმღერონ, აქთან გამომდინარე რაღაც არ დავეძებ მათში, რომ აი რაღაც თვითონ რაღაც ფილობენ, რომ დედიკოს მიბაძონ, იგივე შენი სიმღერები იმღერონ. კი, რაღაც შენ სიმღერებს ღერიან, ვერ ვიტყვი რომ უსმენოები არიან, სმენაც აქვთ, ხმაც რაღაც საინტერესო, ერთს უფრო რაღაც ნაზი ისეთი ხმაც, მეორე უფრო რაღაცა ბოხი თითქოს ჩემნაირი. რაღაც ეს ყველაფერი, მაგრამ ამას რაღაც რა და არ უსვამ ხაზ და ნამდვილად არ მინდა რომ რაღაცა აი პროექტებში გავიყვანო ჩემი შვილები და აი რაღაცა ხო ხდებენ ვაწვალო არა ნახოთ რაც იქნება იმიტომ რომ სიდონიას მაგალითად ჩემს უფროს გოგოს აქვს ხატვის ნიჭი ძალიან მაგარი იმიტომ რომ ჩემი მეუღლის ბაბუა ძალიან ცნობილი მხატვარი იყო ხანსანიშვილი და ქართული ერთ-ერთი ცნობილი მხატვარი და რაღაც გენი თავისას შვებაო შეიძლება ითქვას და აქედან გამომდინარე აი ამ ხატვის ნიჭს ნამდვილად გრძნობ მასში ჯერჯერობით რაღაც განსაკუთრებული სიმღერის ნიჭი არ შემიმჩნევი ნახოთ ანუ ძალიან ადრეა ჯერ გამოვლინდეს ბავშვებში ნებისმიერი ნიჭი რაღაც კი შეიძლება მიდრეკილება იგრძნო მაგრამ როგორც ასეთი მაგრამ ყოველ შემთხვევაში ახლა კლიპში ვიღებ ბავშვებს ანუ იქნებიან კლიპში მაგრამ ამ კლიპში ან ჩემ შვილები და რაღაც ესეთი და ვინ მუშაობს აი ამ კლიპის გადაღებას ტატიანა ვოლკოვა ის არის უძლიერესი ვიდეოგრაფი და საფხდება ამ კლიპის გადაღება. ტატიანა თელი ყველა ლოკაცია იქნება საქართველოში. გადაღებული წინა კლიპი, რომელიც ჩვენ გადავიღეთ, ძალიან საინტერესო გამოვიდა. იყო რუსულ-ქართული სიმღერა, ძირითადად რუსული, ქართული რეჩიტატივის ქვეშ იყო. ხო. გარეჯის უდაბნოში გადავიღეთ, საოცარ ადგილებში ეს კლიპი, რომელიც უამაზეს გამოვიდა. ეხლა ცოტა, რა თქმა უნდა, ცოტა განსხვავებული იქნება ეს ყველაფერი. ნუ მსგავსება რომ არ მოხდეს წინა სიუჟეტებიდან გამომდინარე
დავნახოთ, როგორც კი იქნება, იტვირთება შენ სისტემაში, რომ პრემიერა უნდა მოხდეს პირველ სოლო კონცერტამდე, ანუ მარტის ბოლომდე. Bevri კარგი ახალი სიმღერა და ბევრი სიახლე, რომელიცაც გვესტუმრები, ესტუმრები ჩვენს ტალღას, ჩვენს ჭეშმარიტად ქართულ ტალღას. მოდი შენც მიმართე, შენს გულშემატკივრებს კრებს, იმიტომ რომ ჩვენ ახლა ბოლოს, ანუ რომ გვესტუმრე დავაპრემიერეთ სიმღერა ვიცი დაგღალე, ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა. Tele მოთხოვნადი ეს სიმღერა დღეს ფაქტიურად ახლა ახალი შეცვლის მას და ჩვენს მსმენელებს უკვე დღევანდელი საღამოდან აქვს საშუალება იმისა რომ მოითხოვონ ეს სიმღერა ვინც უკვე იხილა სატელევიზიო პრემიერა და საკმაოდ ბევრი ნახვები აქვს მე როგორც ვნახე და ბევრი ვიდეო არის უკვე ატვირთული ანუ სხვადასხვა ადამიანების მიერ ატვირთული პატარ-პატარა მონაკვეთებზეც არის სიმღერის რაღაცა გარკვეული ნაწილები კი ერთი სიტყვით პირველ რიგში მინდა მადლობა გითხრა შენ რომ ეს ყოველთვის დიდი გულშემატკივრება კი ვარ იქავს მინდა გითხარ, იმიტომ რომ ყოველთვის ახლა პირდაპირ ეთერშიც ვაღიარებ, რომ ძალიან მეყვარს შენი შემოქმედება, შენი რეპერტუარი და ერთ-ერთი დიდი გულშემატკივარი არ დაიდარდო სტუდიაში, მიმყოფები მე, თაკო. ნაცალი ძალიან მიხარია, ეს ძალიან იგრძნობა, ამიტომ ყოველთვის რა უნდა იყოს ერთის თქვით მე რომ ჩამოვიდე საქართველოში და შენთან არ მომიდე და ახალი პრემიერა არ მომიტანო, იმიტომ რომ ჩემთვის ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ანუ ყველგან შეიძლება არ მომიდე ერთის თქვით, ანუ ყველგან რაღაც შეიძლება არ დავა პრემიერო, იმიტომ ამ რაღაც განწყობა ჩემთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. აქედან გამომდინარე მადლობა შენ და არ დაიდარდოს. რა შეხება მსმენელს, რომელიც ახლა ჩვენ გვისმენს, მათ შორის შეიძლება არიან ადამიანები, რომლებიც ხშირად მისმენენ, ან შეიძლება არიან ადამიანები, რომლებსაც საერთოდ არ მოწონთ ჩემი შემოქმედება. ან კი ხო, ნუ ყველანაირი ადამიანი არსებობს, კი ყველას ვერ ვეყარებ. მაგრამ მიუხედავად ამისა, ვინც გვისმენს, ახლა ყველას მინდა უსურვოს სიმშვიდე. ყველას მინდა უთხრა, რომ ყველაფერი ძალიან კარგად და მაგრად იქნება. არ ვიცი, მინდა უსურვო წარმატება ყველას, ოღონდ წარმატება არა მატერიალური, მანდამაინც მატერიალური განხრით არ ვიძახი ამას. არსებობს შინაგანი წარმატება, როდესაც ადამიანები ზრდებიან, დიდდებიან, ბევრდებიან, რაღაცნაირად ძველი კვდება, ახალი ვადება და უფრო ლამაზი. აი ამას უსურვებ ყველას, სულიერ სიმშვიდეს უსურვებ ყველას და მინდა დავპირდე ამ ადამიანებს, რომ ძალიან დიდი სურვილი მაქვს საქართველოსშიც გავაკეთო სოლო კონცერტი. Ну, ეს რაღაც გარკვეულ თანხებთან არის დაკავშირებული და იმედი მაქვს რეგულაციები რომ მოიხდება, ფიქრობ შესაძლებელი იქნება, ხო? ანუ რომ არა, მარი კონცერტი, კონცერტი ზაფხულში მარტო, ზაფხულში 4 კონცერტი, 5 მქონდა, რომ ჩამოვედი, მე ისე წასვლა მომიწია. აქედან გამომდინარე, ყველაფერი კარგად იქნება, გავაკეთებ აუცილებლად სოლო კონცერტს. ანუ წელს იგეგმება, მეგი? თავარია რომ აი ეს რეგულაციები იმედი მაქვს ზაფხულში მოიხდება, ხო? ზაფხულში ყველა მიზეზგარიჟა, ხა ზაფხულამდე ძვარ მოიხსნა და აღარ იცი მაშინ. რა გუშველება. ანუ ესე იგი სოლო კონცერტს გეგმავთ წელს, ალბომს? კი ბატონო. აი ალბომთან დაკავშირებით რავი, უკვე ორი ალბომი გამოუშვი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ძირითადად მე მაინც არ მიყვარს ალბომი, რაღაც აი ალბომური სახის უფრო მიყვარს ერთი სიმღერა რომ გამოვარდება და რაღაცნაირად დაიპყრობს გულებს. აი ჩამოივლის გულებთან, აი ეგეთი რაღაცები მომწონს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაღაც ალბომიც ხანდახან აუცილებელია. აქედან გამომდინარე, ჯერჯერობით ალბომი არ მიზის გონებს. დაასწორე იქნება კონცერტი. და გაახარებ შენს გულშემატკივრებს, იმიტომ რომ ეგ ყველაზე მეტად გაახარებთ, იმიტომ რომ მოვლენ შენთან ერთად იმღერებენ. კი, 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 იმიტომ რომ ნუ რამდენი კონცერტიც ჰქონდა, ეხლა მარტო მხოლოდ ამზადებს გულის ხმას, სრული ანშლაგი იყო ყველგან და იგრძნობოდა რომ ამ ხალხს მოინატრა, ჩემი კი არა რაღაც კონცერტი გარეთ გამოსვლა რავი ყველაფერი და აქედან გამომდინარე იქნება აუცილებლად. იქნება სიახლეები და კარგი სიახლეები შენი მხრიდან. აუცილებლად. მადლობა მობრძანებისთვის. მე მინდა ბევრი წარმატება გისურვო და დავაპრემიეროთ სიმღერა კიდევ ერთხელ შევახსენოთ ჩვენს რადიო მსმენელებს. მუსიკა ტექსტი ეკუთვნის თავად შემსრულებელს მეგი გოგიტიძეს, არანჟირება ეკუთვნის არანჟირების ავტორი არის მამუკა ქათამაძე და სიმღერას ქვია ბათუმში ჩაიწერა, ხო ის სიმღერა? კი, და სიმღერას ქვია მე რომ შემეძლოს. მე რომ შემეძლოს. მომისმინოთ.